მოგიწვიეთ, რათა მოგცეთ ინფორმაციამ შესახებ, თუ რას ვიწყებთ. ეს გახლავთ ნორჩმაშველთა კლუბი და მიზნად ისახავს იმას, რომ გავიგოთ და ბავშვები იყვნენ ინფორმირებულები, ჩაერთონ მაქსიმალურად, თუ რას ნიშნავს საგანგებო სიტუაციები, სამოქალაქო უსაფრთხოება, როგორ შეიძლება ჩაერთოს შესაძლო საგანგებო სიტუაციებზე რეაგირებისა და ხანძარს საწინააღმდეგო ქმედებების განხორციელებაში. ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტთან ერთად ახორციელებს პროექტს ნორჩი მაშველების კლუბი. ეს პროექტი ახალ ფაზაში შედის. დღეს შევხვდით თბილისის საჯარო სკოლების მოსწავლეებსა და ხელმძღვანელებს, რათა შევარჩიოთ 30 13-დან 16 წლამდე ასაკის შესაბამისი ფიზიკური და შემოქმედებითი უნარების მქონე ახალგაზრდა, რომლებიც მონაწილეობას მიიღებენ ამ პროექტის განხორციელებაში. შესანიშნავ პროექტს ჩაეყარა საფუძველი, როცა შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტსა და ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულ ცენტრს შორის დაიდო მემორანდუმი. პირველ ფაზაში ჩვენ შევძელით ბავშვები გაგვემგზავრებინა აზერბაიჯანის და ბელორუსიის ბანაკებში, სადაც მათ მიიღეს დიდი გამოცდილება სამოქალაქო უსაფრთხოების კუთხით. ველოდებით მეორე ფაზაც, სადაც მოუწოდებთ, რომ უფრო მეტი ბავშვების ჩართულობა გჭირდება, რადგანაც სპორტული რეზულტატიც დაგჭირდება საომავდოდ ბანაკებში.